აბსოლუტურად არც ერთი სიტყვა არ არის დამატებული იმ კანონთან, რომელიც დღეს მოქმედებს. Და არ ამგონია, რომ ვინმე კოცნისთვის სადმე აქამდე დაეჯალიმებინოთ. Და თქვენ ვერ მეტყვით მე დედამიწაზე ვერც ერთ ცივილიზებულ ქვეყანას, სადაც პარკებში, სკვერებში, იქ სადაც ბავშვები არიან, სადაც ოჯახები ისვენებენ, ადამიანები არყის ბოთლებით ან იმის რა ქნებოთ, უდის ბოთლებით დადიოდნენ და სასმელს სვამდნენ.